იქნება ჩვენს დიალოგში ბოლოს კი შესყიდვების ნაწილზეც ვისაუბრებთ და აი ამ მიმართულებებით დავსვავთ ძალიან საინტერესო აქცენტებს ძალიან მაგარ სტუმრებთან ერთად. მინდა მივესალმო სენაავტოს დამფუძნებელს ბატონ გია ალიხანაშვილს და ავტობანის დამფუძნებელს ბატონ ბაკურ ხუნდაძეს მოგესალმებით ბატონებო ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მოკლედ ესე იგი საერთაშორისო გამოფენების სიმპოზიუმები მოდით აი ამ თემით დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი და ესეთი ტიპის ესე ვთქვათ სიმპოზიუმები ზოგადად ინდუსტრიებისთვის და ამ შემთხვევაში ავტოინდუსტრიაზე გვაქვს საუბარი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა და პლატფორმა იმისთვის რომ ჩვენ დაველაპარაკოთ და გავიცნოთ საერთაშორისო მოთამაშეები, ხო? იგივე აი ამ ნეტვორკებზე და აი ამ შესაძლებლობებზე მაქსიმალურად გამოვახდინოთ ჩვენი საქმიანობის პრომოცია. არაერთ სიმპოზიუმში ხართ ჩართული, არაერთ სიმპოზიუმში მიგიღიათ მონაწილეობა, ასევე არაერთ სიმპოზიუმში და სხვადასხვა პარასკევს გვექნება ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო გადაცემა, მაგრამ აი უპირველეს ყოვლისა რა მნიშვნელობა აქვს აი ამ მოკლე კითხვით გადმოვა თქვენთან, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად საერთაშორისო შოუებში მონაწილეობას და საერთაშორისო გამოფენებში, სიმპოზიუმებში მონაწილეობას ქართული ბიზნესისთვის, ავტოინდუსტრიისთვის. დავიწყოთ გია თქვენით. გამარჯობათ კიდევ ერთხელ, მოგესალმებით. მე მინდა მოკლე შეჯამება გავაკეთო წლევანდელი ავტოშოუების. ერთი იყო ეხლახან ჩინეთში და იქ ვიმყოფებოდი. მეორე იყო ნიუ-იორკში, მესამე იყო ჟენევაში და შესაბამისად მინდა ეს პატარა შედარება გავაკეთო რა. მე ჩინეთის გამოფენებზე უკვე 15 წელია სადღაც ყოველ წელს მიწევს თითქმის წასვლა და უნდა გითხრათ რომ ბოლო 5-6 წელია ჩინეთის ავტოინდუსტრია პირდაპირ გაგებით გაფრინდა. ისეთი წინსვლა აქვს. რაც შეეხება აი თუ გადახედავთ ამ თემას დავუბრუნდეთ, მაგრამ თუ გადახედავთ წლევანდელ და შაშანდელ ევროპულ და ამერიკულ ავტოშოუებს ძალიან მოსაწყენი გახდა, ძალიან ერთფეროვანი გახდა და ფაქტიურად მე ვთვლი რომ კარგა ხანი ვერ დაეწევიან ჯერ კიდევ აი ამ ტრენდს რაც ახლა ჩინეთში ხდება. მაგალითისთვის რამდენიმე კომპანიამ განაცხადა რომ არ მინდა ახლა სახელებით ვილაპარაკო, რეკლამა არ გამომივიდეს. განაცხადა რომ ნელ-ნელა ქართლებს დახურავენ და ჩინეთის პარტნიორობა იქაურ brand-ებთან ერთად პარტნიორობაში დაიწყებენ. უკვე ბევრი მუშაობს, მაგრამ ვინც არ მუშაობდა, ისინიც კი იძახიან, რომ გადავლენ და იმათთან ერთად არა მარტო თავის ქარხანას გახსნიან, არამედ დაიამხანაგებენ, რომ იმათი ტრენდის ადრე პირიქით იყო. ჩინელები ამათ ტრენდს იღებდნენ და ეხლა არის 180 გრადუსით შემოტრიალებული. რაც შეეხება თვითონ ჩინეთის გამოფენას, ძალიან საინტერესო გამოფენა იყო. ძალიან ბრჭყვიალა. პირდაპირ გაგებით 4 ბრენდმა წარმოადგინა ფრინავი მანქანები. შარშან წინ ერთი იყო და უკვე 4 ბრენდს შეუძლია რომ ლიცენზია გააკეთოს ფრინავ მანქანაზე და თვითონ ავტოინდუსტრიაც, აი უნდა გენახათ, რამდენად ფაქტიურად 6 თვეში ერთხელ იცვლება. აი 6 თვეში ერთხელ შეგვიძლია ახალი ბრენდი ნახო, შეგვიძლია ახალი ავტომობილი ნახო, ახალი გამოწვევები ნახო, ახალი ტექნოლოგიები ნახო. და რაც თავარია იმ ფასთან შედარებით, რაც ამერიკელებს და რატო ადარებ, ეხლა რაც ამერიკელებს და ევროპელებს აქვთ, თითქმის 40% ნაკლებია, მაგრამ იღებ მეტ შესაძლებლობებს და მეტ ტექნოლოგიებს. მაგრამ ამ სიბრჭვილესაც როგორც წესი აქვს თავისი უკანა მხარე. აი აქ მინდა რამდენიმე ხაზი გავუსვა იმას, რომ ჩინური ავტოინდუსტრია ძალიან აგრესიულია და ფაქტიურად სახელმწიფო დაფინანსების მეშვეობით ძალიან ბევრი ბრენდი გაჩნდა. განსაკუთრებით ელექტრომობილების განხრით. და რა ტრენდი წავიდა, ესე იგი ელექტრომობილები როგორც ჩინეთის ბაზარზე ძალიან ბევრი დადის უკვე, ევროპაშიც უკვე რამდენიმე ბრენდმა გაიარა ავტორიზაცია და ევროპაშიც ყიდიან. ეხლა მუშაობენ რომ ამერიკაშიც უნდა შევიდნენ და აი ეს პერიოდი იყო რომ დაუდგათ სატარიფო ომის საკითხი. აი ეს არის გარდამავალ იმაზე არიან რომ ჯერ იყო და ევროპამ აუწია 30% რომ არ მოდebulიყნენ იქაურ ჩინდა საკუთარი ავტოინდუსტრია ისედაც პრობლემაშია და სულ არ დაქცეულიყო. ეხლა ამერიკამ 125 ხო ბოლოს მოაცხადა 125%-იანი. 120 ხო 130 არის. ხო, სადღაც და ეხლა ლაპარაკობენ რომ დაუწიონ არის გუშინ წინ იყო შეხედავთ რაღაცა, მაგრამ
საბოლოო ჯამში ის ავტონდესა ესეთ რაღაცა 100 კი არა, უკვე 20% ძალიან მოქმედებს. რატო? აი კანადიდან და მაგალითად Nissan-მა გამოაცხადა და Honda-მ რომ კანადაში და სხვა ქვეყნებში რაც წარმოება ჰქონდათ, იქაურ პროდუქციას ამერიკაში აღარ შეიტანენ. იმიტომ რომ ის 10%-იც კი ძალიან ძვირი უძვრდება მომხმარებელს. და არის ძალიან დიდი მაგალითად რამდენიმე Toyota-მ გამოაცხადა თუ არ ვცდები, რამდენიმე ჩინურ ისეთ ბრენდს ყიდულობს ელექტროს, რომელიც იქ პრობლემაშია და აი რომ დაიწყებენ და ვეღარ ქაჩავენ, ესეთი ბრენდების შესწავლას დაიწყებენ ეს იაპონელები რატო? იმიტომ რომ მაგენ ძალიან დააგვიანეს ელექტრიფიკაციაში მანქანა. ესენი კიდე წინ არიან და ეხლა მოხდება გაერთიანები და აი ამ გარდავალ პერიოდში სატარიფო სისტემამ გააჩერა ყველაფერი. სანამ არ დაალაგდება. ეხლა რა მოხდება? მარტო ამერიკამ არ აწია, ევროპამ აწია ჩინური მანქანებისთვის, რუსეთმა აწია. რუსეთში შევარდნილი აი ომის პერიოდში შევარდნილი ბრენდებიდან 80% უკან გამოდის. ბევრი გამოვიდა. რუსეთმა აწია ტარიფი და თავის ბაზარს იცავს და რას აკეთებს? წარმოება გადაეუბნება აი როგორც ჩინეთი და სხვა ქვეყნები, ჩემთან აწარმოე და ის გაყიდა. და ყველას არ შეუულია, ხო ახლა ახალგაზრდა ბრენდებს წარმოების გახსნა არ შეუძლიათ. დარჩა რამდენიმე, ვისაც ამის საშუალება აქვს და ესეთი ბრენდი მიდის. რა ქნან ახლა ამ ჩინურმა ამდენმა ბრენდმა ჩვენაირ დაუცველ ბაზრებზე უკვე ხედავთ ალბათ საქართველოში ქართულ ჩინელები უკვე ქართულად არეკლამებენ ყველა ის ბოდიში და ესე დავარქვა უპატრონო ავტომობილი და რაღაცა გუშინდელი გამოშვებული და აქ რო არავინ პატრონი არ ყავს და ავტერსერვისი არ აქვს და გაყიდვები არ ყველა ესენი წამოვიდნენ ჩვენაირ ქვეყნებში და აქ არანაირი შეზღუდვა ამ კუთხით არ არის. და უკვე ვისაც კი ველაპარაკეთ, ჩვენი გაგვიჭი და იქნა გამოდივართ, მოვდივართ თქვენთან და არის ლაპარაკი და აი აქ ცოტა საჭიროა ალბათ სახელმწიფო მხრიდანაც და ჩვენი ოფიციალური დილერებისგანაც რაღაც და მომხმარებლის გათვითცნობიერება რაღაც აქციები გავაკეთოთ. მომხმარებლის გათვითცნობიერება იმაში თუ რა პრობლემები შეიძლება ქონდეს ელექტრომანქანებს ამ პატარა ბრენდებს ბოდიში ჩაგეჭედეთ რა 100 წლის წინ ინგლისში იყო 100 ბრენდი ავტომობილის პატარ-პატარა ესეთი ხელით მომუშავე როგორც Bentley-ა თუ 100-მდე ბრენდი იყო რა თქმა უნდა მე ამ კონკურენციაში ეგ არის სწორედ კაპიტალიზმის თავი რომ ვინც ვერ ქაჩავს ის კოტრდება აკოტრდა ძირითადი მასა დარჩა 5-6 ბრენდი და დღეს რეალურად უკვე სულ 2 ბრენდია შემორჩენილი. დღეს ბრიტანელები აღარც უშვებენ ავტომობილს. 4 ბრენდი დარჩა. გაყიდეს ზოგი ჩინელები, ინდოეთმა ეკეთა ზოგი ჩინელებმა. ისიც უკვე აღარ ეკუთვნის ბრიტანელებს, უკვე რეალურად გადავიდა ჩინელების და ინდოელების ხელში. ერთი მაკლარენი დარჩა და ეს ლოტუსი მე მგონი ინგლისელებს მორჩა. აი ერთ მაგალითს მოვიყვანო, ეგ მოხდება ჩინეთში. სათქო ეს 150 და 200 ბრენდი რომელიც დღეს მუშაობს იქ სახელმწიფო დოტაცია ფულს იღებენ ბიუჯეტიდან და ხსნიან ამ ქარხნებს. რა თქმა უნდა, იქ იაპონელები შეცვლიდებიან და ამბაზებს გამოიყენებენ რაღაცა პერიოდის მერე. Volkswagen-ით ჩავა დიდი ხნის წინ ჩასულია Volkswagen-ი, რა თქმა უნდა, ის მიჩვეულია ჩინურ ინფრასტრუქტურასთან მუშაობას და რა თქმა უნდა, ერთ-ერთ გაკოტრებულ ქარხანას მე ნანახი მაგ ქარხნები, აი როგორ გითხრა, რაღაც ჩვენ ავტოსახელოსნოში რო ღებავენ მანქანას, ისე ღებავენ მანქანებს იქაც. და არის გლობალური ქარხნები. სხვა იქ ქართულებს ეს გვეშლება, რომ ვერ ვასხავთ აი 200 ბრენდში რა არის ელიტარული, რა არის სუპერ თანამედროვე ქარხანის პროდუქცია და რა არის სადღაც პატარა გარაჟში გამოშვებული მანქანებიც არის, ხო? და რომლის სანდოობა მე იმას ზურგი არ აქვს არანაირი მომარაგება დარჩები რაც სამხურჭე ხუნდი შესვლა დარჩები ჰაერში. აი ნაწილების თემაზე მინდოდა მე სრული დეფიციტი და ახლა წარმოიდგინე რამდენი მოდელი უნდა შემოვიდოს და რამდენი უკან მომყოლი ნაწილი უნდა ქონდეს ამას რა. გაჩერდება ბაზარი მანქანა სჭირდება მინიმუმ 3000 დეტალი რომ გაჩერდება ბაზარი წარმოიდგინე რა მოხდება და ერთი იყო ძალიან დიდი ბრენდი პრემიუმი და აქაც იყიდება ახლა არ ვთქვი თორე არ მინდა ვინმეს ვაწყენო ველაპარაკე არ არის ოფიციალურად აქ იყიდება რო ველაპარაკე შემდეგ რა ხდება კაი მანქანები იყიდე მეთქი არა 1000-ს თუ იყიდეო ერთი ცალი იყიდეო წაიღო დაშალე და იმით გამოიყი ის ნაწილები გამოიყენო ხო წარმოიდგინე მანქანაა 60-60.000 ძვირიანი მანქანაა ჯერ არ არიან საერთაშორისო ბაზრის მოწყობილები იქ ადგილზე მართლა ეგრე ერთ მანქანას მიიყოს მეორეს გაატანს რა
აი ამ მომხმარებელთა დაცვის საკითხში ორი რაღაც მოხდა მაგალითად მეზობლებში რა ეს მინდა ვთქვა შეიკრიბნენ ოფიციალური ავტოდილერები სახელმწიფოსთან დაჯდნენ და გადაწყვიტეს რა დოკუმენტაცია უნდა კონდესო საზღვარზე შემოვიდეს მანქანა ეს გააკეთა აზერბაიჯანს ეს გააკეთა სომხეთმა ბაზრის დაცვის მიზნით და მომხმარებელთა დაცვის მიზნით რომ მან არ შეიძლება ესეთი მანქანა რომელსაც მე ქუჩაში გაჭერდება და პატრონი არ ეყოლება აი ეს ჩვენთან მისახები უტილიზაციაზე გადაცემა მეორე საკითხი ეგა ჯერ უტილიზაციის გადასახადი რომელიც არის შემოღებული ჯერჯერობით სხვათა შორის და ისეთ გააქტიურებული არ არის ისე როგორც ჩვენ ახლა საბურავებს დავდევთ თქვა ზედს და აკუმულატორებს ამ დონეზე თქვა არ არის უტილიზაციის დოკუმენტი შემუშავებული თქვა ავტომობილების რომელიც საკმაოდ დიდი გადასახადია მით უმეტეს ელექტრომანქანას ძალიან დიდი უნდა ქონდეს ეს გადასახადი იმიტომ რომ ეს ელექტროდეტალების უტილიზაცია საკმაოდ რთულია და ჯერ მისი გადამამუშავებელი ქარხანა საერთოდ არის საქართველოში ამ დროს ძალიან ძვირფასი მასალაა მაგას მინდა გააკეთებს აი ძალიან სერიოზული ბიზნესია მინდა ვთქვა რომ აი ჩაიბარო და ვთქვა მაგრამ ალბათ 1-2-3 წელიწადში დადგება ეს საკითხი მაგრამ აი როდის მოვა ეს პერიოდი ჩაბარებები დაიწყო მაგას ვიდა 1-2-3 წელიწადში ჩვეულებრივ მანქანასაც არავინ არ აბარებს ან ქუჩაში გდია ან ჯართად მინდეს ისე რომ ჩამოწერას არ ხდება ამ მანქანებს კიდევ ხო კალაპოტი არის ბატონებო მოსაძებნი ნებისმიერ შემთხვევაში რომ ეს ინფრასტრუქტურული ნაწილი გამოწვევების ნაწილი რაც ქვეყანაში გვაქვს ეს მოვაქციოთ ერთ ჩარჩოში და აქაც მივდივართ რეალურად სახელმწიფომდე და მე აი აუცილებლად როგორც კი ეს გადაცემა დასრულდება მე აუცილებლად აი ამ გადაცემის ბმულს გაუზიარებ ბატონ ირაკლი ლექვინაძეს რომელსაც მოვიკითხავ აუცილებლად პირდაპირ ეთერიდან და ჩვენ გვინდა შეხვედრა და მე ყოველწლიურად ხაზგასმით მინდა გაუსვა ყოველგვარი სუბიექტივიზმის გარეშე რომ კონკურენციის სააგენტო ყოველთვის აქტიურად არის ხოლმე ჩართული ამ თემებში და შესაბამისად ადრესატიც ახლა ამ მესიჯების რაც ახლა ვსაუბრობთ არის ცხადია როგორც კონკურენციის სააგენტო ასევე ეკონომიკის სამინისტრო ცალკე ფინანსთა სამინისტროს თავის ხაზში და აქ შემოდის გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროც უკვე მათ შორის გამონაბოლქვის ნაწილში გარემოს დაცვის კომპონენტებში და ასე ფართო დოკუმენტია ძალიან რა და აქედან გამომდინარე კერძოს რაც შეგვიძლია გავაკეთოთ თქვენ მედია პლატფორმაზე ჩვენ მედია პლატფორმას ჩვენ მივაწვდით ხალხს ოფიციალურ დილერებს გავაკეთოთ ეს სია და გამოვაქვეყნოთ ადამიანმა იცოდეს რომ შევიდეს და ნახოს ვებსაიტი არსებობს ან თქვენი გვერდი ან ჩვენი გვერდი გამოვიყენოთ ამას თავის დასაბუთება ექნება თუ მოიკითხავ რა მართლა არის თუ არ არის და აღარ შეცდება ადამიანი სად მივყავართ ამ პრობლემას მოდი ახლა მე მინდა ეს კითხვა დავსვა აი სად მივყავართ რეალურად ამ პრობლემას ერთია რომ ბაზარზე შემოდის ცოტა უტრირებულად გამოდის მაგრამ ყველაფერი მეორე ამას რეალურად სერვისი არ მოყვება იმიტომ რომ ძალიან ბევრი არაოფიციალური დილერი არის და შესაბამისად ეს ყველაფერი ილექება ისედაც ძალიან ნეგატიურად დალექილ ბაზარზე სადაც მანქანის ესე ვთქვათ კულტურა ხო დიდი დოზ და არ არის წარმოდგენილი ისე და მანქანის ყიდვა ხდება მომეწონათი აი როდესაც იმის გამოკითხვით რომ მე რა ხდება ხო მე რა ხდება როგორი უზრუნველყოფა ვისათა და გია სად მივყავართ აი ამ პრობლემას რეალურად რა გამოწვევის წინაშე შეიძლება დავდგეთ შეიძლება დავდგეთ ერთ დღესაც გაჩერებული ქალაქით რას გულისხმობთ გულისხმობ იმას რომ ერთი-ორი წელი ყველა ახალი მანქანა დადეს რა. კი, ზუსტად მაგას ვეუბნებოდი, რომ 3 წელი ახალი მანქანა ყველა კარგია, საერთოდ ხელწყდება. და აღმოჩნდება, რომ ვერსად ვერ გახსოვთ რა ბუმი იყო. ID4-ზე და ID5-ზე სად არის ეს მანქანები? უპატრონოთ რო იყო, აღარ შემოდის საერთოდ. სანდრო, მოხდა ავარია. ხო? გასაპირებს. ფარი სათუნუქე მასალა ხო შეუძლებელია მისი შოვნა, გამორიცხულია, ხო? ჩინელებმა კიდე თვითონვე აღიარეს ეს, რომ მაგათ ქონდათ ეს, რომ იპოვეს ახლა უცებ ნიშა, რომელიც გამართლებით შეუძლებს სოფლიოში შეცვლიდნენ და ისინი დღეს საერთოდ არ ფიქრობენ, რა იქნება 5 წლის მერე. იქნება, კი ბატონო. ჩვენ თავი ამოცანა უდგათ, აკეთებენ ბევრ მანქანას, შედიან სოფლიოში და ამ ახალი თემით, ელექტროფიცირებული მანქანებით აპირებენ გადატრიალება მოახდინონ ამ სოფლიოში საავტომობილო ინდუსტრიის. მანც არ მივიღოთ. რაღაც ნაწილში მიაღწიეს კიდეც. ხო. არა, ჯერ რა უკავიათ ახლა 1% არ არის ჯერ დაკავებული იმ საავტომობილო რაოდენობის, რაც სოფლიოშია და ის პროგნოზით, რომ 100% რო დაიკავოს ელექტრომობილებმა, ამის შესაძლებლობა არ არის. ელემენტად ლითიუმი არ არის ამდენი. ენერგეტიკას რაც დაარტყავს ეს ყველაფერი კატასტროფა არის, შეიძლება უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდეს.
ამიტომ ესეთი ბუმით ეს ახლა ტრენდია და ბუმია და გადაივლის, მაგრამ ახლა სარგებლობენ მაქსიმალურად ამით. და თვითონვე ამბობენ, რომ საერთოდ არ ვფიქრობთ შემდეგ უზრუნველყოფაზე სერვისების, აი მაგ წინა გადაცემაში თქვი, რომ Mercedes-ი რითი იყო კარგი, თქვათ, აზრი. ყველგან პირველი ადამიანი, რასაც წამოგვო, Mercedes-ი იყო, ხო? იმიტომ რომ Coca-Cola-ი არ იყოს, როდესაც შედიოდი, აი აფრიკაში რომ მიხვალ, სერვისი რა მანქანას აქვს Mercedes-ი. ნამიბიაში რომ ჩახვალ, პირველი რის ნაწილში შოვი Mercedes-ისას. ხო, ყველა ქვეყანაში სადაც ჩადიხარ, უპირველესი სერვისი, რასაც ემსახურებიან და ასე თუ ასე უზრუნველყოფა არსებობს, არის Mercedes-ი. აი ამითი გააკეთა Mercedes-მა მთელი ის, რომ ის უზრუნველყოფდა შემდეგ მომსახურებას. რაც ამ შემთხვევაში საერთოდ არ არის. პრობლემასაც მიხვდებიან და შექმნიან ამას, მაგრამ არის რამდენიმე დიდი ბრენდი, რომელიც კარგად არის აწყობილი, ჩვენ მუშაობთ 2-3-თან. ეხლა შემოყვავს კიდე მესამე ჩინური, რომელთაც ამ საუბრის მერე იქამდე ჩავეძიეთ, რომ არა როგორი პროგრამები ქონდათ შემდგომი მომსახურებით, მართლა აწყობილი თემებისაც აქვს, იმათ ველაპარაკებით რა, დანარჩენს არ ველაპარაკებთ და აუცილებლად მოგიწევთ ნახავთ ძალიან კარგი სიახლე გვექნება აი ცალკე ერთ თვეში რა. და მე ვფიქრობ, რომ ამაზე აი იმ პასუხისმგებლობასაც თქვენ იძახით, ჩვენ ავიღებთ, რომ ამანქანებს მოუვლით კიდევაც, შემდეგ მომსახურებაც ექნება და გარანტიაც მინიმუმ 5 წელიდან 8 წლამდეა გარანტია. აქ უკვე ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ხვალ რა მოხდება და აი მომხმარებლის დაცვის თემაც ამითი მოვარდება.